Rondelis Fondi და რადიო ძველი ქალაქი წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს Rondelis Fondis Radio მიმოხილვები. ყოველ სამშაბათსა და პარასკევს 14 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9-ზე. გადაცემათა ციკლი Rondelis Fondis Radio მიმოხილვები ხორციელდება შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით. Მოგესალმებით, ეთერშია Rondelis Fondis Radio მიმოხილვები. COVID-19-ის პანდემიის გამო თითქმის ყველა ჩვენგანი მოკლებულია შესაძლებლობას დაესწროს მნიშვნელოვან სემინარებსა და შეხვედრებს. პირადად დაუსვა სხვადასხვა სფეროს პროფესიონალებს შეკითხვები. აქტუალური თემების განხილვაში Rondelis Fondis Radio მიმოხილვები დაგვეხმარება. Ფონდის ცნობილი ექსპერტები ჩვენთან ერთად იმსჯელებენ კორონავირუსის გავლენაზე ქვეყნის ეკონომიკასა და ლარის კურსზე, ოკუპირებულ რეგიონებში მიმდინარე მოვლენებსა და ქვეყნის უსაფრთხოებაზე. შეაფასებენ სოფლიოში მიმდინარე მოვლენებს, უპასუხებენ ჟურნალისტებისა და თქვენ შეკითხვებს. პროექტს Rondelis Fondi ადგილობრივ რადიოებთან ერთად ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ახორციელებს. ქუთაისში რადიო გადაცემებს სამშაბათს და პარასკევს 14 საათზე რადიო ძველი ქალაქი წარმოგიდგენთ. მე ჟურნალისტი დათოლი კლიკაძე ვარ. დღეს ჩვენი გადაცემის თემა კორონავირუსის გავლენა ეკონომიკაზე, ეკონომიკის გამოწვევები და გამოსავლის ძიება. დღევანდელ გადაცემაში ჩვენი სტუმარია ეკონომისტი ვლადიმერ პაპავა. Მოგესალმებით ბატონ ლადო, დიდი მადლობა მონაწილეობის მიღებისათვის ჩვენ გადაცემაში. საკმაოდ საინტერესოა თქვენი მოსაზრება იმ თემებთან დაკავშირებით, რაზეც ჩვენ რადიომსმენელებს უთხარით. მე კიდე ერთხელ შევახსენებ რადიომსმენელებს, ბატონი ვლადიმერ პაპავას ვესაუბრებით კორონავირუსის გავლენა ეკონომიკაზე, ეკონომიკის გამოწვევები და გამოსავლის ძიება. და პირველი შეკითხვა ჩემი ბატონ ლადო იქნება თქვენთან, მთავრობის ეკონომიკური პაკეტი, რომელიც ახლა ჩვენ შემოგთავაზა, არ ვიცი ეს პროგრამაც არის, არ ის ეს პროგრამა არ არის, თქვენ უკეთ გეცოდინებათ, რომელიც მე გულისხმობ 2 მილიარდიან პაკეტს, სადაც ოპოზიცია ამბობს, რომ ეს არ არის რეალური, რადგან რეალურად ჯერ ეს თანხა არ არსებობს, ისე გათვალეს და ან კიდევ არსებობს თუ რამდენად საკმარისია. საინტერესოა თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. სალამ ამ თქვენ კითხვას გავცემ პასუხს, მინდა რადიომსმენელისთვის უფრო გასაგები რო იყოს, რასთან გვაქვს საქმე. ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს არის კორონავირუსის გავრცელებით გამოწვეული პანდემია მსოფლიოში. საქართველოსთვის, როგორც ერთი ქვეყნისთვის, ეს არის ეპიდემია და ამას მოყვა ძალიან სერიოზული ეკონომიკური გართულებები, რადგანაც სწორედ ამ პანდემიამ გამოიწვია მსოფლიო ეკონომიკის დაპაუზება. ხოლო როდესაც ჩერდება საწარმოები, როდესაც ჩერდება სხვადასხვა ეკონომიკური აქტივობები, ეს შესაბამისად იწვევს კრიზისს. ანუ დღეს ჩვენ გვაქვს ეკონომიკაში კრიზისი, რომლის საფუძველი ეკონომიკაში არძევს. ანუ ეს კრიზისი არ არის გამოწვეული, როგორც ყველა წინა კრიზისი, რომელიც ეკონომიკაში იყო, იმ მექანიზმებით, რომელთა გენერირება ხდებოდა ეკონომიკის წიაღში. არა ბატონო, ეხლა ჩვენ სახეზე გვაქვს კრიზისი, რომელიც საფუძველი არის მედიცინაში. ამიტომ დღეს ეკონომიკა არის მედიცინის ძევალი. ჩვენ ეს კარგად უნდა გავიაზროთ და რატომ? იმიტომ რომ დღეს ამ კრიზისის შექმნილი ვითარების დასრულება დიდად არის დამოკიდებული იმაზე, რამდენად წარმატებული იქნებიან მედიკოსები, რამდენად სწრაფად შეძლებენ ისინი შესაბამისი სამკურნალო პრეპარატის მიღებას. ვაქცინა ცოტა უფრო მეტი დრო დაშირდება და სანამ ეს პრეპარატი არ იქნება მიღებული, მანამდე იმაზე თქვა, რომ მედიცინამ გაიმარჯვა ამ კორონავირუსზე, არის შეუძლებელი. თანაც თვითონ როგორც მედიკოსები ძახიან, არც ის არის ცნობილი, როგორი აქ თვითონ ამ კორონავირუს ქცევა. ანუ გაზაფხულის დადგომასთან ერთად, დათბობასთან ერთად, ის შეწყვეტს თავის ასეთ აგრესიულ გავრცელებას თუ არა. ყოველივე ეს ქმნის განუზღვრელობას, გაურკვევლობას ეკონომიკაში. ხოლო როდესაც ეკონომიკაში არის გაურკვევლობა, ამიტომ აქედან გამომდინარე რაიმე სამოქმედო პროგრამაზე საუბარი ძალიან რთულია. იმიტომ რომ პროგრამა, როგორც წესი ეკონომისტები აკეთებენ ისეთ პროგრამებს, როცა საფუძველი არის ეკონომიკაში და დღეს ჩვენ არ ვიცით მედიცინა როდის დაამარცხებს ამას. ამიტომ ჩემი ღრმა წმენით ჩვენ უნდა გავყოთ ეკონომიკური ღონისძიებები, რომელიც უნდა გაატაროს ნებისმიერმა მთავრობამ და მათ შორის საქართველოს მთავრობამ ორ დიდ ჯგუფად. ერთი არის აი ამ ეპიდემიის პირობებში
გასატარებელი ეკონომიკური ღონისძიებები და ის არ იქნება ეკონომიკის აღორძინების შესაძლებელი, ხოლო მეორე არის ის, რაც უნდა გატარდეს პოსტკრიზისულ პერიოდში, ანუ მას შემდეგ, რაც კრიზისი დასრულდება და საჭირო იქნება ეკონომიკის აღდგენა. ბატონ ლადო, ბოდიშ გიხდით, თქვენ გუშინ მედიასთან განაცხადეთ, მე აი ინტერპრეს ნიუსის ინფორმაცია იყო, გუშინ გავრცელდა, რომ ჯანდაცვა ხელისუფლება მიანდო ექიმებსო, თქვენი სიტყვებია, ხოლო ეკონომიკა კი მის თავზე აიღო. ანუ ხომ არ ფიქრობთ, რომ ისევე როგორც ჯანდაცვა? არა, მასე არ მითქვია, მოდი დავაზუსტებ რა. მე გეტყვით, როგორ თქვი. Sakme imaşya ro janda tva miando ekimeb da es aris absolutura tsore Europa. Diyak. Holo ra chexeba ekonomika ak uke aktivobas irchenen politikuri partiebi da cinadadebats ki iqo ro khvar sheiknas interpartiuli jgupi romelits am ekonomikaze imushaeb da amastan dakavshirebi tki ro interpartiuli jgupi ki arna sheiknas unda sheiknas profesionalta jgupi da ara interpartiuli jgupi imto ro ai am tipis ეკონომიკურ კრიზისის დაძლევის პრობლემა არის არა ინტერპარტიული ამოცანა, ისინი შეთანხმდნენ არჩევნების სისტემაზე, პოლიტიკურ კვოტებზე და ასე შემდეგ. ეს უკვე ისევე როგორც მედიცინაში არსებული პრობლემა არის პრობლემა მედიკოსების, ასევე ეკონომიკაში არსებული პრობლემა არის ეკონომისტების პრობლემა. და ვინმე დაგიძახათ ეკონომისტებს, აი ეს რა შეეხება? მე ხა პირდაპირ ვამბობ თუნდაც თქვენი დონის ეკონომისტს. ძალიან კარგი კითხვა დამისვით, მადლობა. უბრალოდ გეტყვით, ახლა ამ ვითარებაში დაძახების ტრადიციული ფორმა უბრალოდ შეუძლებელია გამოყენებული იქნეს, რადგან ჩვენ ყველა სახლებში ვართ გამოკეტილი. რა შეეხება ამ ეტაპზე იმ ღონისძიებებს, რასაც თავრობა აკეთებს, ეს არ არის, რა ქვია, ეკონომიკის აღორძინების პროგრამა. ეს არის, თქვენ კარგად შენიშნეთ, ეს არის უფრო ღონისძიებები ცეცხლის ჩაქრობის. იმისა, აი წარმოიდგინეთ, ღმერთმა დაიფაროს, როდესაც სახლ ცეცხლი უკიდია. მთავარი ამოცანა რა არის? ცეცხლი ჩააქრო, რომ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მიადგეს სახლს. და ამ დროს კი არ ფიქრობ იმაზე, სახლი როგორ აღვადგინო და როგორ გავარემონტო და რა გავაკეთო კიდე უკეთესი. არამედ ფიქრობ ხანძარი როგორ დავძლიო. აი დღეს ჩვენ ვართ ხანძრის დაძლევის ეტაპზე. ამიტომ მე სრულად ვიზიარებ თავრობის პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ მისი ამოცანა, როცა ასეთი დიდი განუზღვრელობა, როცა ამის გამოშთელება ამ ტიპის პრობლემასთან ჯერ თავრობებს, ეკონომისტებს არ ქონიათ, იმოქმედონ ისე, რომ ცეცხლი ჩააქრონ და რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მიადგეს ეკონომიკას. ამიტომ თავრობის ეს მიდგომა 2 მილიარდი პაკეტთან დაკავშირებით არის აბსოლუტურად ლოგიკური. ამ პაკეტში არის ისეთი კომპონენტებიც, რომელიც ნიშნავს არა ფულის ხარჯვას ბიუჯეტიდან, არამედ ის, რომ რაც უნდა თავრობას მიეღო გადასახადების სახით, ის დროებით ამაზე უარს იძახის, ანუ გადასახადებს აღარ მიიღებს. და ეს პრაქტიკულად გადასახადი რომ მიეღო, ეს ხო თავრობის ფული იყო, აი ამ შეღავაც გააკეთებ. რა თქმა უნდა, როდესაც უკვე გამოიკვეთება კონტურები, რომ კორონავირუსის ინფექცია დაძლევადია, ბუნებრივია, დღის წესრიგში დადგება უკვე ეკონომიკური აღორძინების პროგრამის შემუშავება, რომელიც რა თქმა უნდა პოლიტიკურად თავრობის პრეროგატივა, ხოლო ის თუ ვის დაუძახებს თავრობა, რომელ ეკონომისტებს რა ჯგუფს შეკრებავს, ესაც მათი გადასაწყვეტია. ყოველ შემთხვევაში მე ვიცი, რომ ჩემი კოლეგები ეკონომისტები, ისევე როგორც მე, ჩვენ ყველა მზად ვართ, რომ ამ რთულ გასასწრებს ჩვენი ცოდნა და გამოცდილება გაუზიაროთ თავრობის წევრებს იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ეკონომიკამ მოახერხოს რაც შეიძლება მალე დაძლიოს ის პრობლემები, რაც მას დაუდგა და განვითარების სწორ გზაზე დადგეს. ბატონ ლადო, როგორც მე მივხვდი, 2 მილიარდი, როგორც ასეთი ფული არდევს, რომელიც უნდა დაიხარჯოს ამ საქმისთვის, თქვენ მაგალითად იქ 351 მილიონი, რომელიც უნდა კონკრეტულად წავიდეს სამედიცინო სექტორზე, ეს არის ჩვეულებრივი ნაღდი ფული, რომელიც უნდა წავიდეს იქ. ამის გარდა ის, რომელსაც სახელმწიფო აკეთებს შეღავათ, რომ ვისაც აქვს 200 კილოვატ-საათამდე ელექტროენერგია მოხმარებული ყოველთვიურად 3 თვის განმავლობაში, თუ გაზი ასევე 200 კუბურ მეტრზე მოხმარებული, ეს ყველაფერი არის ის ფული, რომელსაც ბიუჯეტი მისცემს სწორედ ამ ენერგეტიკულ კომპანიებს და არა გადაიხდის მოსახლეობა.
ეს ფული ბიუჯეტში დევს. ეს დათვლილი ალბათ, ხო, დაახლოებით რა შეიძლება დაუჯდეს. რა თქმა უნდა, გუშინ პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ამასთან დაკავშირებით სამსაუბრით კომპეტენტური და სულ ამომწორავი პასუხი. ეს ელექტროენერგია შეესაბამება შეეხება 1,200,000 მომხმარებელს, 1,200,000 ოჯახს, ეს უკვე დიდი შეღავათია. Და კიდევ საინტერესო რამე ითქვა, რასაც აუცილებლად უნდა მოყვეს გაგრძელება. Რომ არიან ისეთი ოჯახები, რომლებიც არიან შედარებით შეძლებულები, მათ შეუძლიათ გადაიხადონ ელექტროენერგიის საფასური და მოდით ნუვისარგებლებთ მაშინ ამ შეღავათით. Da çoğun tüton uvarıp tukua tamşı. Ki ya guşi tukua şöyle zayın bir oma da atsayra. Es sosyalık sereşim ara. E ama sko bağac maşin da kanac ha dostur. Apor mit mohte ba. Ama sko program. Ayın kalın argi ikine batum tavro başek mis elektronul aplikaciyas. İmdor adres akla mogek sene bat kala elektronul rejim şi var. Romel çamotur tuva şey edile ba tavis mobilur telefon ze kala ima damiyas. Minz uvar situis am şeğavatis miğabazı da oficialura da registre de ba. Olu şem tuvaşi. Piradat me da çemi ocağı imzat vart rom ratmanda çoğun argülkins arvartın didrebi magram çoğun zopru bevrat gaçöre buli halki zari çoğun sazıga dövbaşı da çoğun uvar sütkodi tam şeğalatiz miğebazı. Ve getirin temel valşi memkonda çemi ocağız da harcuni oras ozda tıkramet. Yani çotati meti vidri orası. Akla modis gaza polis periyodi alba dana harcı ikine var naklebi da argünde çoğun şeğalatiz. Yani tam tavrobatu şesabamiz aplikasyen şeyin müşahibda mosakleubas ekine baş şesazlebu baro es aplikasyen çamoturtuz damit. Da registredez da şey tavroba şom subukos es türti ikine ba tütoğlu çatakaniz ცირედი მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი ამ ერთიანი პრობლემის გადაწყვეტაში. აჰა, კეთილი. ბატონ ლადო, მაშინ ესე ვთქვათ, ეს 2 მილიარდი, რომელიც პროგრამასაც გვთავაზობს მთავრობა, საკმარისია დაუშვათ ჩვენი ეკონომიკის? აი, კარგი კითხვა. არავინ არ იცის. იმიტომ რომ არავინ არ იცის ეს კორონავირუსის ინფექცია რას იზამს. როდის დამარცხდება? კი ბატონო. ამიტომ მთავრობის პოზიციაც არის ასე, რომ ამ ეტაპზე არის 2 მილიარდი. თანაც უკვე პრემიერ-მინისტრმა გუშინ განაცხადა, რომ დღეს შექმნილი ვითარებიდან პროგნოზი არის ის, რომ 14 მილიარდიან ბიუჯეტში მთავრობა 3 მილიარდს უკვე ვეღარ მიიღებს. აი პროგნოზი არის ასეთი, ანუ 14 მილიარდიან ბიუჯეტი დავა 11 მილიარდზე. ამიტომ დღეს ეს 2 მილიარდი ამ ეტაპისთვის სწორი გადაწყვეტილებაა. მაგრამ რამდენხანს გასტანს ეს პროგნოზები, ჩოხოვიცი სხვადასხვა, ზოგი იძახის ერთ თვეში დასრულდება, ზოგი იძახის სამ თვეში და ზოგი ლამის წლის ბოლომდეც აგრძელებს ამ პრობლემას. ამიტომ ჩვენ არ ვართ ეკონომიკურად მდიდარი ქვეყანა, ჩვენ გვაქვს წირი რესურსები. ამიტომ სწორია, რომ მთავრობა ერთბაშად კი არ ცდილობს ყველა რესურსის გამოყენებას, არამედ ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ და რა თქმა უნდა ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ რა თქმა უნდა ასევე იმედი უნდა ქონდეს საერთაშორისო დახმარებისაც, მაგრამ აქაც უნდა ვიცოდეთ, რომ დღეს ასეთი დახმარება საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან მარტო საქართველოს კი არ ჭირდება. მთელ მსოფლიოს ჭირდება. კი ბატონო. ამიტომ მოთხოვნა ძალიან დიდია და განაწილება მოხდება ქვეყნების კვოტების მიხედვით. ანუ რა კვოტაც აქვს თითოეულ ქვეყანას ამა თუ იმ საერთაშორისო ორგანიზაციაში. ჩვენი კვოტა საკმაოდ მოგძალებული არის ჩვენი ქვეყნის ზომებიდან გამომდინარე, მაგრამ როგორიც არ უნდა იყოს თითოეული ცენტიც კი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს დახმარება წამოვიდეს. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემა დღეს გადასაწყვეტი, ისეთი პრობლემები, რომელიც ისევ ცეცხლის ზონაშია, მაგალითად სავალუტო ბაზარი. სავალუტო ბაზარი რომ ასე ვთქვათ, არ იყოს ნახტობისებური გაუფასურება ჩვენი ეროვნული ვალუტის ლარის. აი წარმოიდგინეთ, ნახეთ როგორი სიტუაცია საქართველო კორონავირუსთან ბრძოლის ქვეყნებს შორის მიიჩნევა ერთ-ერთ საუკეთესო წარჩინებულ წარმატებულ ქვეყანა და სტატისტიკა ამის დასტურია. მაგრამ მოხდა ის, რომ საქართველოში ეროვნული ვალუტა მიუხედავად კორონავირუსთან ბრძოლის წარმატებისა უფრო მეტად გაუფასურდა ვიდრე იმ ქვეყნებში, სადაც რომლებიც არ უფლებიან ამ კორონავირუსის წინააღმდეგ წარმატებულ ქვეყნებად. რა შემიზეზი? ანუ აქ მიზეზი მარტო იმ მოლოდინებთან არ არის დაკავშირებული, რაც კორონავირუსის პანდემიას მოყვა. ანუ სხვა პრობლემებიც გვაქვს. სხვა პრობლემები. ეს პრობლემა კი უშუალოდ დაკავშირებული არის საქართველოს ეროვნულ ბანკთან, რომელმაც დაუშვა გარკვეული შეცდომები,
რომელმაც დააყოვნა დროზე არ მიიღო გადაწყვეტილება. ის არის ძალიან პასიური და ეს არის უდიდესი შეცდომა. აი წარმოიდგინეთ, რა უნდა ექნა ბატონო ლადო? აი როგორც ჩვენი ექიმები ყოველ ერთ საათში გამოდიან ესაუბრებიან მოსახლეობას, როგორც ჩვენი მთავრობის წევრები, პრემიერ-მინისტრი გამოდიან და ხშირად სხვადასხვა ეთერში, სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებით მოსახლეობას, ბიზნესს აწვდიან ინფორმაციას, ზუსტად ასევე რეჟიმში უნდა ემუშავა საქართველოს ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობასაც. მასაც უნდა გაეკეთებინა განცხადებები, დაემშვიდებინა სავალუტო ბაზარი. და რაც მთავარია, ბაზარზე ჩარევები. ეხლა კი ჩაერია და 100 მილიონი ლარი დახარჯა, ბოდიში 100 მილიონი დოლარი დახარჯა ლარის კურსის შესანარჩუნებლად, მაგრამ ეს რის ფონზე, როცა ლარი ერთ დღეში დავარდა 21 თეთრი. ესო კატასტროფაა. 21 თეთრიანი დავარდნა, ეს არ იყო გამოწვეული კორონავირუსის პრობლემებით. ეს იყო გამოწვეული ეროვნული ბანკის შეცდომით. მეორე დღეს თუ მესამე დღეს ის გამყარდა 19 თეთრი. ეს ნახტომები კი ქმნის საფუძვლიან ეჭვს, რომ შეიძლება მავანმა და მავანმა საკმაოდ დიდად მოითხო ხელი. საქმე იმაშია, ძვირფასო რადიო მსმენელებო, რომ დღეს შექმნილ ვითარებაში ჩვენი ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსის უცვლელ დონეზე შენარჩუნება არის პრაქტიკულად შეუძლებელი. ამას არ ასურდებოდეს, მაგრამ ის უნდა უფასორდებოდეს თანდათანობით, პროგნოზირებადი უნდა იყოს. და არა ასეთი ნახტომები, რომ ერთ დღეს გაუფასურდება 21 თეთრით და 2-3 დღეში გამყარდება 19 თეთრით. ეს დამანგრეველია სავალუტო ბაზრისთვის, ეს დამანგრეველია ბიზნესისთვის, ეს მოსახლეობაში ქმნის უარყოფით განცდებს. ამიტომ მთავარი ის კი არ არის, რამდენ ათეულ თუ ასეულ მილიონ დოლარს დახარჯავს ეროვნული ბანკი რეზერვებიდან, არამედ იმაზე, როგორ დახარჯავს. ის დახარჯავს ამას თანდათანობით 5 მილიონიანი, 10 მილიონიანი თუ 20 მილიონიანი ინტერვენციებით, თუ მადამაინც 2-3 დღეში 100 მილიონიანი ინტერვენციით. აი ჩვენთვის თავი არის, რომ ლარის გაუფასურება, რომელიც არის პრაქტიკულად რეალური პროცესი, იყოს თანდათანობითი, რომელიც იქნება აღქმადი, პროგნოზირებადი, როგორც მოსახლეობის მხრიდან, ისე ბიზნესის მხრიდან, და მას ამ შემთხვევაში ეკნება, მას შეიძლება ნაკლები ზიანი მოუტანოს მთლიანად თელს ჩვენ საზოგადოებას და ქართულ ეკონომიკას. ბატონო ლადო, რახან თქვენ ლარზე ისაუბრეთ, ჩვენ მქონდა ესეთი შეკითხვა თქვენთან, რა თქმა უნდა გითხავდით აუცილებლად ლარზეც და პრაქტიკულად კი მივიღეთ ამომწურავი პასუხი თქვენგან, მაგრამ მაინც მინდა გკითხოთ ამასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, ჩავაზუსტო რაღაც. აი როცა ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებები ვრცელდება ჩვენ ქვეყანაში, ამბობენ რომ ლარი კორონავირუსის გამო გაუფასურდა, ეს არის გარე ფაქტორების ბრალი და ამასთან ნავე გებულობთ, რომ ზოგიერთ ქვეყანაში საერთოდ არ გაუფასურდა კორონავირუსის გამო თავიანთი ვალუტა. თუ თელ გლობალურ პანდემიაზე ვსაუბრობთ და ნიშნავს, რომ ეს ყველასთვის კრიზისია, დაუშვათ მარტო ლარს რატო უნდა შეეხოს და მეზობელ რომელიმე ქვეყნის ვალუტას არ უნდა შეეხოს. აი ზუსტად რისი ბრალია ეს ამხელავარდა, რომელზეც თქვენი საუბრეთ ახლა 21-იან და 19-იან ნიშნულებზე? მოგახსენებ, ძალიან კარგი კითხვა. საქმე იმაში გახლავთ, რომ ჩვენი ქვეყანა არის ძალიან დამოკიდებული იმპორტზე. აი ახლა იჩინათ სწორედ თავი იმ შეცდომებმა, რომელიც წინა წლებში გატარებული ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია. ჩვენ ვართ არასწორი ორიენტაციით განვითარებული ეკონომიკის მქონე ქვეყანა, სადაც მთავარი დარგი იყო ტურიზმი, სადაც მოსახლეობა არსებობდა ფულად იგზავნილებით, სადაც პირდაპირჩენილი უყურებდით უცხოურ პირდაპირ ინვესტიციებს. როდესაც მსოფლიოში შეიქმნა ეს კრიზისული ვითარება, რომელიც საფუძველი, როგორც მოგახსენეთ, მედიცინაშია, ბუნებრივია, რომ ნაკლები შეიქმნება თავისუფალი საინვესტიციო რესურსები და ამიტომ არა მარტო საქართველოში, არამედ ყველა ქვეყანაში უცხოური პირდაპირ ინვესტიციები ნაკლები ოდენობით შევა, ან რაღაც დროის განმავლობაში შეიძლება არ შევიდეს. ეს ნიშნავს, რომ უცხოური ვალუტის შემოდინება შემცირდება. ის, რომ ტურისტული სექტორი ჩავარდა, ანუ ტურისტები ვერ შემოდიან, ესეც სწორედ იმის გამომწვავებელი საკითხია, რომ უცხოური ვალუტა ქვეყანაში ვერ შემოვა. ჩვენი თანამემამულეები, რომლებიც საზღვარგარეთ არიან წასული საშოვარზე და თავიანთი შემოსავლის ნაწილს უგზავნიდან თავიანთ ახლობლებს, ეხლა იმ ოდენობის
თანხებს ვეღარ გამოაგზავნიან, რასაც წინა წლებში ახერხებდნენ. რატო? იმიტომ რომ იქაც ხო დაპაუზდა ეკონომიკა. Matat çok şeyiz burada tam şu. Anı zogi vergam odis garı, çiğde izolasyon şeyiz. Evet onu. Ami to matet şey masavle bit, uke tu ak drayme tav kutarı taviz gadar çeniş tu sunda muahmaron. İnci garı çar çenili. Ko ama drovlat vititrom ara erte çeni tana mukam makala ke muasro muaher kada maçörü tavro bildi dahmare bitat muaher kada dabrunda. Ami to mes polat examile bit çem cildeba. Ami to şeyikuna molodini sakma otobiyektori gansta. ქვეყანაში უცხო ვალუტის შემოდინება შემცირდება. Ამ სწორედ ამ ეს არის საფუძველი იმის რომ ვიძახი რომ ლარის გაუფასურება ეს გარდუვალი პროცესია თქო. Მაგრამ ეს ნახტომები რომელიც იყო ქართულ სინამდვილეში ნამდვილად არ იქნებოდა ასე რომ არ ყოფილიყო აი შეცდომები რაზედა ზემოთ უკვე ვილაპარაკეთ შეცდომები დაშვებული საქართველოს ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობის მიერ რომელმაც კომუნიკაციაზე პრაქტიკულად უარი უთხრა საზოგადოებას, გვიან ჩაერთო და რა თავარია მისი ჩარევა სავალუტო ბაზარზე იყო იმდენად დაგვიანებული რომ ლარმა უკვე სერიოზული ნახტომები მოასწრო. Ეხლა კი გააკეთეს უკვე განცხადება რომ უფრო აქტიურები ვიქნებით ჩავერევითო. ძალიან კარგი მივესალმები როგორც იტყვიან ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, მაგრამ უნდა ვიცოდეთ რომ ეს პრობლემა რომელიც შეექმნა ლარს ეს არის არა იმდენად კორონავირუსით გამოწვეული პრობლემა, რადგანაც კიდევ ერთხელ ხაზ გაუსვამ, რომ ჩვენზე უარებს გობ ქვეყანაში ინფექციური თვალსაზრისით, იქ აური ვალუტები ისე არ გაუფასურებლა, როგორც ეს მოხდა საქართველოში. რუსეთში რო რუბლი დაეცა, იმას ის ნახტომები არ ქონია, როგორიც ჰქონდა საქართველოში. თანაც შეხედათ, რუსეთის ეკონომიკა არის კი ბატონო და ნავთობის ფასი ვიცით რაც მოხდა მსოფლიოში. დავარდა პრაქტიკულად რუსეთის ნავთობი ფასი არის იმაზე ნაკლები ვიდრე რუსეთს აქვს დანახარჯები. ხო წარმოგიდგენიათ როგორი კატასტროფული ფაშია. მაგრამ იქ ცენტრალური ბანკის მეშვეობით გაკეთდა ყველაფერი რომ ეს გაუფასურება არ ყოფილიყო ისეთი ნახტომისებური. აი კარგად გამიგეთ ეს ის შემთხვევა არის როდესაც ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელობა იმოქმედა ადეკვატურად, ხოლო ჩვენი ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელობა სამწუხაროდ ეს ადეკვატურობა საკმაოდ გვიან გამოაჩინა და თანაც ახლა ერთსაც გეტყვით, აუცილებელია ითქვას, მარტო მარტში რეფინანსირების სესხები გაიზარდა 720 მილიონი ლარი. ანუ დამატებით მიმოქცევაში გავიდა 720 მილიონი ლარი. რო გაიყიდა 100 მილიონი დოლარი მიმოქცევიდან ამოიღებული იქნა რამდენი? სადღაც 350 მილიონი ლარი. ხო? და ამ დროს გითხარით რომ გაშვებულია 720 მილიონი. ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ, არ შეიძლება ერთი ხელით შენ ცდილობდე ლარის სტაბილურობის შენარჩუნებას, ხოლო მეორე ხელით შენ სავალუტო ბაზარს თვითონვე ანგრევდე. ყოველ შემთხვევაში მე პირადად და ჩემს არაერთ კოლეგა გაგვიშთა საფუძვლიანი ეჭვი ეროვნული ბანკის დღევანდელი ხელმძღვანელობის პროფესიონალებთან დაკავშირებით. გასაგებია, საკმაოდ საინტერესო განცხადებები გააკეთეთ ბატონ ლადო. კიდევ ერთი შეკითხვა, ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველო ვართ მცირე ეკონომიკის ქვეყანა, ხო, არა ვართ რაღაცა მაგნატები ეკონომიკის სოფლიოში. Და არის ასეთი მოარული გავრცელებული ხმა ამ შემთხვევაში, ცოტა სასიკეთოდ რომ გამოვიყენოთ ეს ხმები, არ ვიცი ამდენად მართალია თუ არა, თქვენგან უფრო მოვისმენდი ამას, რომ შეიძლება ჩამოიშალოს ამერიკის ეკონომიკა, თუ გაგრძელდება ეს პროცესი, შეიძლება ჩამოიშალოს ინგლისის, ისრაელის, კანადის და არ ჩამოიშალოს საქართველოს ეკონომიკა. იურო მიზეის გამო რომ ჩვენ არც აგვაქვს ეკონომიკა. რამდენად სწორია ეს გამოთქმა? იცით, ახლა ძალიან ბევრი მითები ან რაღაც გაზიადებული ხმები დადის. მე ღმათ ვარ დარწმუნებული რომ თქვენის ქვეყნები რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ იმდანა ძლიერები არიან ეკონომიკურად რომ არანაირი ჩამოშლა მაგარი. რა თქმა უნდა ღმერთთან უკნას. ხო, უფრო მეტიც რა თქმა უნდა ფაქტია რომ ისინი უკვე ზარალდებიან და მათი დაზარალება გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რა ამერიკაში რამდენი არის დაავადებული, როგორი არის სიკვდილიანობა, რა ხდება დიდ ბრიტანეთში. ამიტომ ეს ყველაფერი გამოიწვევს მათი ეკონომიკისთვის დამატებითი სერიოზული პრობლემების შექმნას. რა თქმა უნდა, ისინი ნახავენ სერიოზულ დანაკარგს, მაგრამ მინდა რადიო მსმენელებს ჩემი აზრი გაუზიარო, რომ არანაირ ჩამოშლამდე საქმე არ მივა. ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგი. ერთიც უნდა ვიცოდეთ, რომ
დღეს საკმაოდ დიდი თანხებია გამოყოფილი კვლევაზე აი ამ დაავადების საწინააღმდეგო პრეპარატის, სამედიცინო პრეპარატის შექმნაზე. Ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ გარკვეულ პერიოდში ამას დიდ დრო არ დაშირდება, რომ ასეთი პრეპარატი იყოს მიღებული და მით უფრო რომ ხდება სხვადასხვა უკვე ადრე მიღებული პრეპარატების გამოყენება. კი ბატონო. იგივე ებოლასთვის მიღებული პრეპარატი გამოიყენება. კი, საკმაოდ იმედიანათაა გაწყობილი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციები. Და როცა ასეთი დიდი რესურსია მიმართულია პრობლემის გადაწყვეტის და როცა მსოფლიო წამყვანი სამეცნიერო ცენტრები, ლაბორატორიები, ყველაზე გამოჩენილი მეცნიერები ამ დარგში მუშაობენ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ფაქტობრივად შესაძლებელი არის, რომ სულ რეალურ პერსპექტივაში ასეთი წამალი შეიქმნას, რომელიც коронавирусის გავრცელების მასშტაბებს სერიოზულად შეზღუდა. ბატონო, თქვენ გადაცემის პირველ ნაწილში საკმაოდ კარგად ისაუბრეთ, მაგრამ მინდა მაინც მიუბრუნდი ამ თემას, იმიტომ რომ თქვენ თვითონ ამასთან ჩვენ გვაქვს იმედი იმ საერთაშორისო ორგანიზაციების, რომლებმაც რაღაც ადეკვატურად რამდენიც ეკუთი ჩვენ ქვეყანას გამოუყოს თანხა და იმის იმედზეც არის ეს ეკონომიკა. ამასთანავე თქვენ თვით რომ ეს ცხადი არის მსოფლიო გლობალური პრობლემა და ეს ყველა ქვეყანას დაჭირდება ეს თანხა. ახახ ზოგიერთ ქვეყანაზე საუბარია ტრილიონებზე. Რამდენად იქნება მზად ეს ორგანიზაციები, რომ მიაწყდება მთელი მსოფლიოს 200 ქვეყანა დაუშვათ და ყველა მოთხოვს ამფორს, იმიტომ რომ ყველა დაზარალდა, ამაზე ვთანხმდებით. Რამდენად არის ეს რესურსი მსოფლიოში? იცით რა, რა რესურსიც არის, ის რესურსი განაწილდება. აჰა, კი ბატონო. ანუ აკასი არ არის, რომ აი რასაც მოითხოვ, იმას იღებ. ყველა ქვეყანას აქვს თავისი კვოტა, ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში. გამომდინარე პირველ რიგში, ანუ შენ რამდენს მოითხოვ და გჭირდება, ესე არ იქნება. არა, აი მაგალითად ჩვენ 2008 წელს, როდესაც ძვინვარებდა გლობალური ფინანსური და ეკონომიკური კრიზისი, ჩვენ დაგვეხმარენ და მოგცენ 4.5 მილიარდი დოლარის ფინანსური პაკეტი. და თავკე ამის ზემოთ კიდევ მოგცე სავალუტო ფონდმა მოგცე მილიარდ 300 მილიონამდე სავალუტო რეზერვების შესავსებად. ეს იყო ძალიან დიდი, რომელიც ბევრად აღემატებოდა საქართველოს კვოტას, მაგრამ ეს იმ გლობალური კრიზისის პირობებში გაკეთდა, იმიტომ რომ საქართველო იყო რუსეთის აგრესიის მსხვერპლი. კი ბატონო. და ეხლა ყველა არის კორონავირუსის მსხვერპლი. ამიტომ მეტნაკლებად საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუციები დაეხმარება ყველა ქვეყანას, ვისაც ჭირდება ეს დახმარება, მაგრამ ეს დახმარება ისეთი დიდი მასშტაბის ვერ იქნება, როგორც თუნდაც იყო საქართველოსთვის 2008 წელს, იმიტომ რომ დღეს ეს პრობლემა არ არის. კი ბატონო, ეს 2008 წელი იყო ჩვენი პრობლემა მხოლოდ და ეხლა მსოფლიოს ჭირდება ეს დახმარება. მაშინაც იყო ყველას პრობლემა, იმიტომ რომ გლობალური კრიზისი იყო, მაგრამ ჩვენ კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ვიყავით, რადგანაც ჩვენ ვიყავით რუსეთის აგრესიის მსხვერპლი ქვეყანა. კი ბატონო. და ეხლა უბრალოდ ყველა ერთნაირ მდგომარეობაში ვარ და რა თქმა უნდა დახმარება საქართველოს, ამ დახმარება მოგვისწროს სწორედ მაშინ, როდესაც ქვეყანაში დადგება სწორედ ის დრო, როდესაც უნდა ვიფიქროთ პოსტ კრიზისულ ნაბიჯზე ეკონომიკაში. და სწორედ ჩემი ბოლო შეკითხვა, აი სწორად გამიგეთ ვერველები თქვენთან საუბრის დასრულებას, რაც საინტერესოა, მინდა გითხრათ, ჩვენ განებირებული არა ვართ თქვენარი რესპონდენტებით, ბატონ ლადო, და მინდა აი იმედიანად დავასრულოთ ჩვენი ინტერვიუ, როცა ეს ყველაფერი ჩაივლის და აუცილებლად ჩაივლის ეს პანდემია და გამოძრება ყველა ქვეყანა ამ ყველაფრიდან, რაში ხედავთ გამოსავალს, რა უნდა დაიწყოს სასწრაფოდ ჩვენმა ქვეყანამ? პირველ რიგში მოდი თქვათ ასეთი რამ. აი პირადად მე და ჩემს მეგობრებს ხშირად ვისაუბრია ამ თემაზე, პირველად გვა განცდა იმისა, რომ საქართველოს ყავს პატრონი. კი ბატონო. პატრონი მთავრობის სახით. და მე ვფიქრობ, რომ კარგად თუ კი შეიძლება ამ ცუდ მდგომარეობაში რაღაცა კარგზე ელაპარაკო, კარგად დაემთხვა, რომ სწორედ თავრობის ეს ხელმძღვანელი და ეს შემადგენლობა არის, რადგანაც ეს არ არის მარტო ჯანდაცვის სფეროს მუშაკების საქმიანობა, ეს პოლიციის მუშაობის საქმიანობაა. კი ბატონო. ეს საჯარისო ფორმირებების საქმიანობაა. ვიცით, რომ თავდაც სამინისტრო ძალებიც არიან ამაში ჩართულები. ეს არის კომპლექსური პროგრამა, პრობლემა, რომელსაც თავრობამ აჩვენა, რომ მას აქვს კრიზისულ ვითარებაში ქვეყნის სწორე გზის წარმართვის უნარი. მე მინდა იმედი ვიქონიო, რომ როგორც ეხლა მთავრობა ეყნობა მედიცინის მუშაკების პროფესიონალებს,
როცა ეს ეკონომიკური კრიზისი დამთავრდება, ასევე მთავრობა შეძლებს რომ გამოიყენოს ის პოტენციალი, რომელიც არსებობს საქართველოს ეკონომისტებში. გამოიყენოს ის საერთაშორისო გამოცდილება უცხოელი ეკონომისტების ჩართვით, რომელიც იქნება დიდძალი, იმიტომ რომ ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუცია ამას შესთავაზებს ქვეყანას, მაგრამ ადგილობრივი რესურსების, ადგილობრივი კადრების გამოყენება არის მნიშვნელოვანი. მე მჯერა ერთი რამ, რომ ამ ვითარებაში, თუ მთავრობა ამ კრიზისულ ვითარებაში ქვეყანას სწორე გაუძღვა, მაშინ ალბათობა იმის, რომ პოსტკრიზისულ პერიოდში ის იქნება წარმატებული, ფიქრობ, საკმაოდ მაღალია. დანარჩენს დრო გვირჩვენებს. ყოველ შემთხვევაში მე პირადად ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. ეს ძალიან კარგია. ერთადერთი რამ, რაც თითოეულ მოქალაქეს შეუძლია გააკეთოს დღეს, არა მარტო საკუთარი თავისთვის, არამედ თავისი მეზობლისთვის, თავისი ახლობლისთვის, თუნდაც იმ უცნობი ადამიანისთვის, რომელიც იმავე ქუჩაზე გაივლის, სადაც თვითონ ცხოვრობს, არის ის, რომ ყველა უნდა დარჩეთ სახლში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლადო, საკმაოდ საინტერესო საუბარი ჰქონდათ, ეს ჩვენს მსმენელებს ძალიან აინტერესებს, ძალიან ჭირდებოდათ ესეთი პროფესიული რჩევები, მით უმეტეს საკმაოდ ოპტიმისტურად ხართ განწყობილი, მიუხედავად ამ კრიზისებისა მთელი ამ ინტერვიუს მანძილზე როგორც მივხვდი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, კარგად ზანდებოდეთ. კარგად იყავით, მადლობა. მაშასე, ეს იყო გადაცემა რონდელის ფონდის რადიო მიმოხილვები, რომელიც წარმოგიდგინათ რადიო ძველმა ქალაქმა. გადაცემის თემა გახდათ კორონავირუსის გავლენა ეკონომიკაზე, ეკონომიკის გამოწვევები და გამოსავლის ძიება, სადაც ვცლად საუბრობდა ეკონომისტი ვლადიმერ პაპავა. მიკროფონთან დათო ლიგლიგაძე მუშაობდა, გმადლობთ ყურადღებისთვის. რონდელის ფონდი და რადიო ძველი ქალაქი წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს რონდელის ფონდის რადიო მიმოხილვები. ყოველ სამშაბათსა და პარასკევს 14 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9-ზე. გადაცემათა ციკლი რონდელის ფონდის რადიო მიმოხილვები ხორციელდება შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით.